საგარეო საქმეთა მინისტრის ყოფილი მოადგილის დროგა გომიაშვილის თვითმკვლელობის ფარს ერთ-ერთი ვერსიით სამსახურიდან გათავისუფლებას უკავშირებენ გარდაცვლილის მეგობრები. ამბობენ, რომ სამსახურიდან გათავისუფლების შემდეგ ის დეპრესიაში იმყოფებოდა. ასევე გარდაცვლილის მეგობრის თქმით, გომიაშვილმა გარდაცვალებამდე რამდენიმე წუთით ადრე მას მოკლე ტექსტური შეტყობინება გაუგზავნა და სთხოვა, რომ მისი შვილებისთვის მიეხედა. შეიხსენებთ, დროგა გომიაშვილი გუშინ ტაბიძის 35 ნომერში მდებარე საკუთარ სახლში, რომელშიც სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობდა, გარდაცვლილი იპოვეს. საქმე სისხლის სამართლის კოდექსის 115 მუხლით აღიძრა. გომიაშვილი საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე სალომე ზურაბიშვილის მინისტრობის დროს იყო, რომლის დატოვების შემდეგ მას საქმიანობა ბიზნეს სფეროში გააგრძელა და ამჟამად კავკასიასა და შუა აზიაში კომპანია ტოიოტას აღმასრულებელი ვიცე-პრეზიდენტის თანამდებობა ეკავა.